აი, რაც ეძებდი, ძმაო, აი ეს არის, აი BYD Tang L ახალი პლაგინ ჰიბრიდი 200 კმ, ერთი დატენვით, მაღალი კომპლექტაცია, პროექცია, ლიდარი, კამერები, აქ მაგარი სალონი, ისეთი აგურისფერი, ძალიან მაგარი მანქანა, 4-4-ზე თავისთავად. ეს არის მაღალი ვერსია. შეხედეთ, როგორი მაგარია. კარბენი აქვს, სულ აქ 6000. ესეთი სერიოზული მანქანა აქაც კამერა, დისკი მაგარი აქვს. შეხედეთ. აბსოლუტურად დაუზიანებელი, აბსოლუტურად მაგარი. 35600 თბილისამდე. ნახეთ, 2024 წლის მოდელი, 25 წლის მოდელი, 25 წლის გამოშვებაც არის. შეხედეთ. შეხედეთ, ძალიან მაგარია. აი ახლა ახალი მოყვანილია ჯერ ზედ ფასიც არ ადევს. ხო და ეს მანქანები მალე ქრება მაგნაირი. ძალიან მაგარი მანქანები. 35600, გარბენი სულ არაფერი 6000. თუ დაგაინტერესებთ, იმერი მოტორს მე ვარ ალექს დროებით.